საქართველოს პარლამენტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოში აჭარის უმაღლესი საბჭოს მიერ წარმოდგენილი კანდიდატი დაამტკიცა. გიორგი კოხრეიძეს მხარია 19-მა დეპუტატმა დაუჭირა. საკანონმდებლო ორგანომ გუშინ გამართულ პლენარულ სხდომაზე კიდევ ორი მეურვე აირჩია. უმრავლესობის მხრიდან დასახელებულ გრიგოლ გოგელიას 86-მა დეპუტატმა, ხოლო ალექსანდრე ვახტანგოვის 85-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი. რაც შეეხება უმცირესობის მიერ წარდგენილ კანდიდატურებს, მათ მხარი უმრავლესობამ ამჯერადაც არ დაუჭირა. პარლამენტმა დარჩენილ 5 ვაკანტურ ადგილზე მხოლოდ 3 მეურვე დაამტკიცა. ამჟამად საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოში, რომელიც ახალი კანონის თანახმად 9 წევრის შემადგენლობით კომპლექტდება, 7 წევრია. ეს ჩვენი გადაწყვეტილების მიუხედავად, რამდენ წევრს ავირჩევთ საბჭოში, ახალი საბჭო პრესიერად ვერ შედის უფლებამოსილებაში, ვინაიდან საკონსტიტუციო სასამართლომ სწორედ ის პუნქტი გააუქმა, რომლითაც ახლა დარჩეული სამეურვეო საბჭო უნდა შედგომოდა თავის საქმიანობას. ეს არის რეალობა. ამიტომ პარლამენტი, რა თქმა უნდა, ვალდებულია განახორციელოს საკანონმდებლო ჩარევა და დაარეგულიროს ეს ურთიერთობები. უმრავლესობამ დღეს კიდევ ერთხელ გამოავლინა, რომ ის პატივს არცემს, არც კვოტებს, არც უმცირესობას, არც ოპოზიციას და არც იმ საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომლის ბორდის დაკომპლექტებასაც უკვე თვეების მანძილზე ელოდება ჩვენგან საზოგადოებაც, არასამთავრობო სექტორის და თვითონ საზოგადოებრივი მაუწყებელიც. მადლობთ.